მოგესალმებით პოლიტიკური რუკა ნინო ნებიერიძესთან ერთად პირდაპირ ეთერშია და დღეს ხუთშაბათს კვლავ საინტერესო თემებზე ვიწყებთ საუბარს. ბოლო პერიოდში ალბათ ნებისმიერი მოქალაქე მაღაზიაში შესვლის დროს გააფრთხილეს და უთხრეს რომ ერთჯერადი პლასტიკის პარკით მათ არ შეუძლიათ ისარგებლოთ და ამიტომ უნდა შეიძინონ ბიოდეგრადირებული პარკები. აი რას ნიშნავს ეს და კანონის მიხედვით როგორ იხსნება, რატომ არის ამ ცვლილების შეტანა და დაკანონება აუცილებელი, ამაზე ვწლად ჩვენი გადაცემის სტუმარი ბატორი ემზარ გორდაძე ისაუბრებს, პროფესორი, ეკოლოგი და მოგესალმებით ბატონო ემზარ. მოგესალმებით. გილოცავთ დღევანდელ დღეს თქვენს და ჩვენს მაყურებელს, რა თქმა უნდა. გილოცავთ. ჩვენ მაყურებელს ულოცავ. Ჩვენ გვაინტერესებს აი პოლიეთილენის პლასტიკები. Სიმინდის ნარჩენების, კარტოფილის ნარჩენებისაგან და ჭარხლის და სხვა. Აი ესენი ყველა, რომელიც ბოლოს შემოთვალი ახეთ არის ბიოდეგრადირებადი. Რას ნიშნავს ეგა? ბუნებაში, გარემოში არის ისეთი ბაქტერიები, რომლებიც ამ პარკებს შლიან. Და საკმაოდ მალე შლიან, დაახლოებით 4 თვეში უკვე ისინი დაშლილია, მაგრამ არის ნავთობპროდუქტებიდან წარმოებული, რომელიც არიშლება ასე ადვილად, რადგან მისი დამშლელი ბაქტერიები ბუნებაში არ არსებობს. არ. და მე როგორც ვიცი, ასწლეულები უნდა მათ ასწლეულები 400-დან 1000 წლამდე ჭირდება, რომ პოლიეთილენის პარკი დაიშალოს. აი ეს ბუნებას ზიანს აყენებს, ამას ხვდებით იმ ასწლეულების მეშვეობითაც, უბრალოდ რომ ყური მოკრად და არ ვიცოდეთ, რაც თქვენ თქვით, მაგრამ ადამიანის ჯანმრთელობაზე, გარემოზე, ჩვენს ყოფიერ ყოველდღიურ ცხოვრებაზე რა სახით შეიძლება ისახოს? Რა თქმა უნდა, ეს პარკები, რომელიც მზადდება, დაყოფილი არის რამდენიმე ჯგუფად. Ერთი არის ისეთი, რომელიც შეიძლება გამოყენებული იქნას საკვები პროდუქტებისათვის. აი ვთქვათ, ლუდისათვის, ლიმონადისათვის, აი ბოთლებიც რო არის ხო დამზადებული. Შემდეგ კონტეინერები არის, პატარა კონტეინერები, რომელსაც საკვებისთვის გამოიყენება კი. ესენი ძირითადად არის ისეთი ნივთიერებებისაგან, რომლებიც ორგანიზმზე ნაკლებად მოქმედებს. თუმცა მოქმედებს. მოქმედებს, რა თქმა უნდა. Რაც კი ჩვენ სირულვა, ყველაფერი მოქმედებს ორგანიზმში, მაგრამ არის ისეთები, რომლების გამოყენება საკვები პროდუქტებისთვის არ შეიძლება. Ეს სულ ნომრები აქვს თავისი, აი უბრალოდ თქვენ რომ ლიმონად. მაგრამ ჩვენ ხომ ნომრების ამოცნობა არ ვიცით მოსახლეობის იმ ნაწილმა. რატი არ ვიცით? ამიტომ არის სახელმწიფო კონტროლი საჭირო. Ну ისეთ ბოთლში არ მოათავსონ. სამწუხაროდ რა არის, იცით, მაღაზიებში რომ მოდის, იქ კონტროლი ხდება ჩამომსხველ ქარხნებში. დიახ. მაგრამ აგერ მეორადად რო გამოიყენა ვიღაცა და ბაზარში რა არის, ზოგი თაფს ასხავში და ყიდის, ზოგი არახს ასხავს, ყიდის. კი, გვინახავს, ტყემალიც მინახავს, ვინოც მინახავს, მარიც არაყიც. ვინოც, ესენი შედის რეაქციაში და მათი გამოყენება განმეორებითაც. ზეც გვინახავს. არ შეიძლება მათი გამოყენება. ეს ჩვენ არ ვიცით. სამწუხაროდ ჩვენ ეკოლოგიური განათლება ძალიან დაბალი გვაქვს. Ну, შეიძლება თავისუფლად თქვა, რაზეც კი ვსაუბრობ აქა. გამოდის რომ ყველაფერში დაბალი განათლება გვაქვს და ეს ფაქტია, მართლა დაბალი განათლება გვაქვს. თუმცა ბოლო პერიოდში ხშირად არის ამ თემებთან დაკავშირებით საუბარი, ხო? იცით რა, ესენი მასიურად უნდა ისწავლებოდეს. ეს ყველა კუთხეში, ყველა მაღაზიაში უნდა იყოს გამოკრული. ყველგან უნდა იყოს. აი რა უნდა იყოს? მოსახლეობა მიცოდეს, იყოს ინფორმირებული რომ რა რას იწვევს. დიახ. აი მაგალითად ჩვენ ვასწავლით კი უნივერსიტეტში სტუდენტებს ეკოლოგიის ფაკულტეტზე, ვთქვათ, თუნდაც აი ეფნიშნები რო არის, აი დანამატები საკვებზე, ფერის მიმცემი დანამატები, რაც ყველა შენახვის ვადებს რო აძლიერებს და ადიდებს, ხო?
ესეთი დანამატები ემუგატორები და ასე ემუგატ ხო რა ხმა უნდა სუნსუ აძლევს გარკვეულ სურნელებას და სხვა აიხლა ბევრი სასმელი არის ისეთი რომ რომელშიც შეიძლება ვთქვათ ერთი პორტოხლის ერთი ნაჭერიც არა შეიძლება ქიმიაზია დამზადებული სულ მაგრამ ну ეხლა ბიზნესი იმის ბიზნესია რომ რა შეიძლება მეტი გაყიდონ და თუმცა ჩვენ ხო ვიცით რომ ევროპის ბევრ ქვეყანაში ამერიკაშიდაც არის სპეციალურად მაღაზიები სადაც არის დაყოფილი დახლები სადაც არის მითითებული და არის ეკოლოგიურად სუფთა და რა შეიძლება არის მწვანე სექციები სადაც არის უკვე სუფთა ეკოლოგიურად სუფთა და იგივე პროდუქცია შეიძლება შესახედავად კიდე უკეთესი არის რომელსაც არაზერია ეს რომ ბიოლოგიურად სუფთა, ესა ქიმიაზე დამზადებული ძირითადად ბევრ ელემენტებს შეიცავს ისეც რომელიც ორგანიზმის არასასიამოვნოა. მაგრამ მოსახლეობა მიიცის რატომ არის ეს არჩევანის უფლება დაყოფილი, ხო? არჩევანის უფლება აქვს. ეს ზვირიღეს უფრო ეკოლოგიურად სუფთა. ის ნაკლებ, ნუ ადამიანს აქვს არჩევის უფლება, ხო? უნდა იმას აირჩევს, უნდა სულშიმშილს ურჩევნია რომ ვთქვათ არაეკოლოგიურად სუფთა შეიძინოს. ზოგი გენმოდიფიცირებულია, ზოგი, მაგრამ ერთი არის, რომ წაწერი. მაგრამ ყველას ხომ აწერია? ყველას აწერია, აბსოლუტურად ყველას, მაღაზიებშიც და ჩვენთან ახლა სამწუხაროდ უნდა ვთქვათ, ის აი მოსახლეობა ისმენს ახლა და იცის. ყველს ყიდულობს ადამიანი და არავინ ეუბნება, რომ ის არ არის ზროხის რძიდან დამზადებული ყველი. ხო, შენ უნდა მიხვდე, შენ როგორ მიხვდები ახლა, ყველა მხარიც ის ეს გამოცნობა და რაიმე, ხო? ეს უკვე დანაშაულია, რომ ადამიანს ატყუებ. სახელმწიფოს როლი როგორი უნდა იყოს და რამდენად მნიშვნელოვანია? კონტროლი უნდა იყოს, სახელმწიფოს კონტროლი უნდა იყოს და საკმაოდ მკაცრი. რა ფორმით შეიძლება ეს კაცე გამოიხატოს, რომ ვთქვათ გამოსწორდეს კომარი? უბრალოდ არის ორი რამ. ერთი არის მორალი და მეორე არის კანონი. აი ეს ორი რამ აჩერებს ადამიანს და მესამე კიდე შეიძლება ზოგიერთ ამაში რელიგია რომ აჩერებს ხო თუ არ ჭრის მორალი ხო არ ჭრის თქვა შენი რწმენა და რაღაცა ერთადერთი დარჩა კანონი და კანონი უნდა იყოს მკაცრი და არა ისე როგორც პირველად თბილისში რუსთაველის პროსპექტის მიწის ზემოთ გადაჭრაზე დააწესეს სამი ლარი ჯარიმა და მთელი ამბები შეიქმნა ტელევიზიაში სად აქვსო ქართველ პენსიონერს სამი ლარი რომ გადაიხადოს ჯარიმაში ჯარიმა პური ხო არ არის რომ იმისოთ ვერ გაძლო ნუ დაარგვებ და არ უნდა გაჯარიმებს სწორედ იმიტომ უნდა იყოს ჯარიმა მკაცრი რომ ცოტა ჯიბეზე მოგწვას და დაიცვა თორე კანონი თუ იქნა ახლა 50 თეთრი ხო მეც და ვარ ვქვი რაზე ჩავალ მიწის ქვეშ რატო გადავირბენ და გადავხდი 50-ს და წავალ მაგრამ ის როცა მე უკვე კაცრად შემხვდება და უკვე ჩემს ბიუჯეტზე არის თუმცა არ არის მხოლოდ ჯარიმაზე ახლა სხვა თემაზე რომ არ გადავიდეთ ჯარიმაზე საუბარი მხოლოდ აქ შენი სიცოცხლის უსაფრთხოება არის პირველ რიგში ხო გასააზრებელი ან გააზრებამდე უნდა მივიდეთ ადამიანმა რამდენად უნდა გაიაზროს მისთვის არის მავნებელი და თუ ის ვერი აზრებს და აი გითხარით მორალური მხარე მისი დაბალია განათლება და დაბალია მაშინ კანონით უნდა გავაჩეროთ, აბარიცი გავაჩეროთ. მე როდესაც ამ კვირაში შევედი რამოდენიმე მაღაზიაში სურსათის საყიდლად, იქ დიდი ბოდიშის მოხდით მითხრეს, რომ ჩვენ არა გვაქვს ეგრეთ წოდებული პლასტიკის პარკების პარკებში განთავსების უფლება, გვაქვს სპეციალური პარკები, რომელიც ფასიანია და დიდი მორდებით ბოდიშის მოხდით, რომ აი ვეღარ ემსახურებოდნენ უფასო პარკებით, აი ამას აღნიშნავდნენ რეალიზატორები. მოსახლეობაში ეს გულისწყრომას იწვევს. მე მივხვდი, იმიტომ რომ ჩვენ არაერთი გადაცემა გაგვიკეთებია და ჩვენ გვისაუბრია ამ თემაზე, ჩემთვის ეს მაგალითად მარტივად გასაგები იყო, მაგრამ არიან ადამიანები, რომლებისთვისაც ის 10 თეთრიც ამწუთას სოციალური მიმართულებით თუ ვისაუბრებთ, გარკვეულწილად მნიშვნელოვანია და აქედან გამომდინარე უკმაყოფილებას იწვევს. მე როცა ბავშვი ვიყავი, სკოლის მოსწავლე, ხო? მაშინ ესეთი პოლიეთილენის არც ბოთლები იყო, არც პარკები იყო. მაგრამ მოსახლეობას ყველას ჰქონდა ნაჭრის ჩანთები. დიახ.
absoluturat. Da, mi-am axos. Mi-am debiat chantajul. Chiar te bici specialuri. Cagaldiv sătis magazinșii. Ei, cagaldiv adevărat fișleba. An năcere chantajul. Echla gama videa, bevrgan gasagidat. Da, ce anu jachsi magalita tăsei cu bazristui, susqa chantajul, cu puristui, scancutnuli cu erti chantajul, cu me bebia chantajul de zahtei radgan pozne me magazinen bafirul ca vixi radda im chantit. Cu da rar iac iseti trebuie bine anu șen da șen momavals rom condes argis xovre ba iho jamteli amitova gatem tamazda. Tu ar gândi da, că ibaton, ehla, zodiac, ce gana, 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 ის რო იხსნება ის პოლიეთილენი 400-დან 1000-ამდე ჭირდება პოლიეთილენის პარკის არა დეგრადირებას ბიოლოგიურად ხო 1000-ამდე ინახება იქ. იგი თანდათან იშლება რა თქმა უნდა ბუნებაში მაინც აბა 1000 წლის მერე რო არ იქნება ან 400 წლის მერე ხო დაშლილია. მაგრამ ისეთი ნივთიერებები გამოიყოფა რომელსაც ღებულობს მერე მცენარე, კიდე ჩვენი ბოსნეული რო არის იმისთვის ნიადაგიდან, კიდე ხილი Quat vaziari tu sva, dar webul tu mereu ce? Cenele din pirul tu logicuria, dar ce zici? Ei bine, asta nu e. Cenele din amiari sa fie. Adamiari, amiari, ce vrei privat? Rogot, cenele urse cu webul este scovaluri, tu? Da, eclam tu acceptele bizgarda, vela ragața cenele urse. Atunci, es parcă bicho zilit a dat să cartoloșim zâte bota, romsa ce engam. Ei, ce engam zâte bota? Mă vnăchi arăi tisat armo, romeli tisat armo da, asta. Aha, mat tu tisat ce stidi dar cum are scho. Ho, magram. Ce e baga? Aha, rogor arăi tisit. Vela business act stabilise garpe uli bata. Ai magalitate, eclam Emiratepsi. Zirita da, tico margalitis tsarmoeba. Da, margalitidan chemodiole. Bunebrivi margalitis ezeble. Mere margalitis raudenoba rom iqlo da naftobi aghmoachines. Gadaviden naftobis biznesze. Tekh. Ekhla ukve rotsa sheatqes rom naftobi qlebulobs da gava ramdenime tseli vinitsis ekhla sheileba 1000 sheileba naklebi vinitsis, kho? Da naftobis ukve gamolavadi is ari audgeneli resursia, kho? Ехла უკვე სხვა მეთოდიკასზე გადავიდა ემირატები. Არაბთა საიმირო დაიწყო ეხლა ბიზნესის სწავლება, დაიწყო ეხლა კომპიუტერული ტექნოლოგიების ათვისება მაქსიმალურად და სხვა ესეთ სფეროებს მოკიდა ხელი. იმიტომ რომ ყველაფერი მუდმივად არ არის, ხო? Ai să nu rămâi în cazul în care nu ești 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 Magram, absolubaze arăvim picops. Escanoni, gint conia, gint. Mă maxos narcene bis gada crestan da cavșire bit arăs orat gada crestan da cavșire bit ați cu canoni și musuli bolotzlevși, rog să cearim de bota. Igive automobili sunt scoli, igive musahle oba arăcă. Magram, arga grzelda, arga grzelda, este arga grzelda. Cu ce aș ieșla, mi-mi vidivarda, ucore, prom. Tocat, an ragața se naînși am suigața, an da ușurat limonat surame, sasmel suams, da, icuie aris, containeri, romel, narceni roce agdos. Ara, guerde da isuris, mainz. Imitul rom, arhdeba, misi absoluleba, ați pasuc sarthos. Ara vin arthos, pasuc. Europa și paralele birom gava, blot, ai icurogor dam cu idrdam, tema standa ca și rebel. Ai ese dam cu idrdam, imitul. Anonim sa absolule, din gaum de remege, cu itehla. Mosaniari, ese ti, aristan ahlu, kalakida, kalakida ca gare ubani, da? I ca varda stumrat, ce am uvidat, erti tbiliseli, kogonat, avisi babșuit. Nu babșuit, atara ca da, stumrat, racentan, da? Ecla, ik, ecsi containeri
ațuia ezoși, cagaldebistuis salke, plasticatebistuis salke, potlebistuis salke, romere, compostireba moaftinuni misi. Aricueba, ideea e că gaudă. Salke, da, ese, ești. Da, am gogona, am fost miciuli, cu cuenta necla, sa cartueloși, hola peri, ce agara iertat. Da? Rom țavida, slumaria da veret cu hoa se traga ce zvermi utite. Rom țavida, izulebuli și eichna, masminzeli, ca e că tebi, am hela rezinis, hel tatmanevi, ca mo ara, im containeri din sada, da, haris, da, haris, da, ci tunda ce agara e. Ce agara e, se regăsește. Da, ne ugure, ugure, da, nu, ahla, masul țai rebenut, cu amereu, ucreo. Sau edu situianul, rascuia, am hela gasihar, profesorii gasihar, asta era tot ce agareți. Imam Hualis și sunt ce agara. Se da? Dar e cu soana iratare. Ai rodit să-ți spui ce gnebam de ea. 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 Ce Guaus am is ambițiat da sorul. Am de aș mișnovanie tunda ca eseti tunda cuil manat da detalat muhsenebuli sakit hebis mogoareba. Ai nahet, ce-n tan rom ehla kalakshi containerebi daitka. Da diferențireba hteba narcenebi. Cum? Vin da dga es containerebi. Es narcenebis gamtani mankanebi roare, ro gaht. Saidan gacheta eseni. Es qualaperi. Kavkasi, Amir Kavkasi, sam Republica, știi, to Kalakma, Gai Marjua, da, Aziz, Gai Marjua, Pondis, Grant Evia, Iseni. Ce înseamnă Gai Marjua? Spectrul Ruari. Spectrul Gai Marjua, da, spectrul Izruna, mereu cu Nupuli Mati, Horom, da, Edgates, containere, Shedzinat, Shedzinat, Saptomankane, Gamtani, Ehla, da, Edgai. Kutaishi s-a desfășurat pe viitor. Da, Kutaishi ma calac e mai mult bazat și. Bine, rătcuma unda. Oh, rătcuma unda. Ic compostire bis tânărgari, daid gă, s-a desfășurat bis. Cămul suenili potile bis, aici cu ceașe rom, cu avdici da, ic șuie boda. Chal, chală pe rest midi se chla. Ic da, ic te va compostire boda. Compostie, e sari igive neșom bala, igive sasuki are, are ce vreți sasuki. Țin, ic am de vermi vedit rom, ai mosachle obis. Didi raudinova masa, ciaurtot rom, elam ga, ca tu s-mo ahtinu stavi sa si compostiri. Modit amaze gava mahulo, taha, ura treba, bata noi mizar, mosahle obas ram, informația unda mieț odos, raport mit unda mieț odos, rom, escola peris, co radihos matuis, ca sa gebi, dar rom, tocat arihos tundac, psihologii urat, dar tma ga, ucilat, rusat, gonia rom, escano nebi, arișen sa cina. Escano nebi, arișen sa sargebi, mihe, ise. Da, ce nu da David suat, ho? Rasul de ba, masul de ba, zalian didi agitație. Ce nu echla simartele rupte, televizorul s-a certat, zirita datari, politica se dilidan sa camum de la barak, da, ertmentis, lanzba, gineba, ese, ise, sagaca, goni echla, ertmentis, dabra, lun, pirulim sopliu, mizdat, heba, angel, upro, kide, upro, șore, uliket, ho, ragace, am ispis, trois gastenas, Jobia rom, ragaț, agitație, ceavata rom, ragaț, ihos, ai tu nu ați cum, ca dați semne, psa se. Ragaț, cardi, dres, rom, erti, dau șuat, oci adamian maso, rom, am tu ni ca dați semne, ragaț, gaibos, hoal, zeg, mazeg, da medic, iar aperi, ai gara, adre, iho, eseti, ram, scoașuri, sodnis, gama, celebeli, sa zuga doiba. Da? Armoi vepsi, colmeul neo vepsi, Miliodin, profesorebi, sahemci, halpa sa cuhti, da, imi, sota se hmare buda gide, sam pedagogeps, vam profesorebs. Da, isini, kit hulobden, aset temebze lecții. Ciunta nehla, aset iram, arhtem, tu savlen, ragața, iset rameze, zirita de la paragoven, politica, politica, politica. Sula analizi, des politica, pelam, rato unda i so des, rași unda interesem des politica. Tavari, iari, sahme, către bodes, ho? Ai seti agitație, mi s-a girua, scolepsi, s-a girua, nehla, maschia, gete, ucuti ganatlebis,
organizație biruari, magram, metia sa giro, icit, chartva sa giro, ai bamsrom hez da arbe vineb, tavisi hedit. Is sua hez armotex. Titorul este magazia de gageta. Da, asta tirame, intensiv urat nu dacă te budes. Sul. Romes, ce judeș? Ratom, iho, am de nihnis canmaluba și batonoim zar, a ies parke bitundat stașuebuli, hmare bașe. Nu, e clar, rahte baici. Pevri rame, parke chiara, țamlebia, zogierti. Romlebiți, amui resu, e hmare bida, nimis gamo rom, armociunda, turme, swasqua, dava de bepsis, samal, ierski, uhleva, swas, dava de bepsis. Aierti, patara magalizget, uite, e clar. Talidomidiari aseti preparati. Da, visa suziloba, suhebda, Germania ești amzadebul. Sarmoidgenit aset gamitare vulcanaș. Visa suziloba, suhebda, i se nisuamde. Da, meri ahmucita, i surum turme es, orsul kalepsi, arșe ile baradgan, iba de voda, babșe, romel sa, san orichi duri arconda, anertichi duri arconda, Da, meri aghmocita, ai zis, salam, ce ai savli din salam, gai gebden, ai pirulat, roșiemo vida, ratmam, da, mosahmarat, cargi, practiculi, zalien practiculi, oho, este maxos, ne pirulat, polietilin, iz botle, roșiemo vida, i se gauhar, da, ce mezobel, s-a roșiemo, zapulciu, mațivar și roșiemo, da, hucu, ce ui nou, ca ți-i buli, o cu, salam, iz minaga, tu e bada, sa, ca ți-i buli, bada, e su cepi. Da, aici ați spus, mere, nelela, uke, hedab, asiari, este emulgatorie, smarob, tu e ne, tu magram, a, tu e rogonia, e ce bolili, horciro, e deba, da, ușuat, ho, e hla, e raciul ce sit chiar, e ce bolili, ce scuze, bine, da, bine. Aris, ai seti, e sitche, lumea și samuamlebe, da, uke, aromate ce bolili, sac de perici. Magram isa kimi vradam zadebul. Akedan gamomdinare bevri namakhla sheitsveba. Da garda parkebis ris mimart khedavt tken rogorc ekologi tsvlilebis autsilelblobas da tvkat am mimartulebit kidev erti kanonis gamotsemis autsilelblobas. Bevri ram ari aseti, itsit gasaketebi. Zalian bevri. Ai magalitsat tventan ekhla ar khdeba batareiebis Electronarcinebis, elementebis. Utilizeba, ce creba, utilizeba, dar ai. Mi-am zis că Europa și am tema să-mi dau ca și aris. Salchi, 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 aris. Potile vidas, oan, arce nebimia, da, ai să mi ueba, da? Da, ugle, pana sa, codia și calendarii, ca te buli, romel, dres, raga, act. Raunda, da, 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 da. Idev, erti, ram, rac, asebe, musahla, obisat, tu izari sa intereso, magaltet, Germania și aris narce nebis, ceabare, sa igive, plastic, izbotle, ptanda, ca și rebit, kilebi, romlebit, spardeba, specialuri, dana, dgari, rom, și dați, sini, tavsteba, da, s-a născut rebul optanha, s-a da intereseba. Da intereseba. Poate și așa, te-ai ganțha de ba, ramude din medrițe, social. Și s-a cartuelos magalitit în aherob, are și interese a mimatulebita și izleba a mimatulebita. Ai hla i kla. Ai magalitat ramdenime tona aluminis kilebi ai ludis pe zaragasis. Hleba misi, hela hla gadamușeleba, da, alumini, alumini, se rogorz minas, plat. Ჩვენთან სამწუხაროდ ასეთი რამ იყო მინის ბოთლებს და კილებს ნაგავსაყრელზე აგროვებდნენ აბარებდნენ ლიმონადის ქარხანას ისინი გარეცხდნენ და ასხავდნენ ლიმონადში და მე აღმოჩნდა რომ ვიღაცა წაუღია შარდის ანალიზისთვის ბოტკინიანს და ქუთაისში ფეთქა ბოტკინმა დავადებამ ღვიძლის დავადებამ იმიტომ რომ მეორე დღე გამოიყენეს. Ასეთი რამ ევროპაში არ ხდება. Ის გადადნება და რო დნება მინა, ისეთი მაღალი ტემპერატურა, აი ვერაფერი მიკრობი ვერ გაძლებს, ხო? დიახ.
ასე რამდენი, აი, ეხლა ჩემ დროს სად იყო ეგ არო მახსოვს ეხლა მე რო ახალგაზრდა ვიყავი ლითონის აი ჯარხს რო იბარებინ ვინ იბარებდა რას იბარებდა და ხალხს სად გადაეყარა არიცოდა და მარხავდნენ ეზოებში ეზოებში მიწას მოთხრიდნენ და ჩამარხავდნენ შიგ ამ ნარჩენებს ეხლა უკვე ისეთ სიტუაცია ვინ გადააგდებს იმიტომ რომ ბარდება უკვე და სანაცვლოდ ფულზღებულოს ბევრ ქვეყანაში არის ასეთი რომ ის ბოთლი რას უჯდება სახელმწიფოს ხო იმაზე მეც აძლევს ვინც ჩააბარებს ახალი რო დაამზადოს ხო სახელმწიფო თქვათ იმაზე მეც უხდის ვინც ჩააბარებს ეს საჭიროა ესე იცით რა საჭიროა იმისთვის რომ ეს ახალისება ახალისება და თვით შეგნება გაიზარდოს ადამიანის და ეკოლოგიური განათლების კიდევ უფრო მეტად ჩამოყალიბება. აქედან გამომდინარე შეგვიძლია ჩვენ დღეს ვთქვათ, რომ სახელმწიფოს ეს გადაწყვეტილება არის სწორი მიმართულებით. სწორია, ძალიან სწორია. შეგვიძლია ვთქვათ, რომ დროულიც არის, თუ დაგვიანებულიც არის. დროულია, დაგვიანებულიც არის, მაგრამ ჩვენ იმდენი პრობლემები გვაქვს, ახლა ვიღაცა იტყვის, რომ კი მე გამიგონე ესეც, რომ ამის მეტი არ გვაკლია, არაფერი. ასე თუ ყველაფერზე ვთქვით, არ გვაკლია. Sul ასე ვიქნებით. Დღეს რაღაცას ერთს გამოვასწორებთ, ხო? მეორე ზეგ, მესამეს და მეცნიერება რა არის, შეცდომების გასწორება, მეტი არაფერი. ერთმა რაღაცა გამოიკვლია და მეორე მიმუშავა მერე და იმას რაც შეცდომა ჰქონდა, ის გაასწორა. ამის შეცდომა კიდე სხვამ გაასწორა და ბოლოს და ბოლოს მივდივარ ჭეშმარიტებისკენ, ხო? აი ესეა აქაც. Magram kanons unda aghsroleba es kanons unda aghsroleba amas unda miekses didi da gamkatseba chirdeba ratkma unda da mosakhleobasats ekhla meti nu ubralot ekhla getqvit ager bazartan ukanamkhridan shesasuli roa ikedan gamovdivar da vigats taksis mzgoli zis da ekhla citrusebis sezonia kho de da ori muchi gadmoitana et citrusebis kanebi da ragatsa chamda etqoba mankanashi da dagara ikve chenishna miveci guli mouvida abuzgunda mere chota ro tsavedi shors chota shors ro tsavedi mefikre ver momtsdes ver tvara raitsi razgizams kho kho da me utkhari gori qopilkhar da gora darchebi metki me utkhari da zamoved მეტი რომ ეხლა ამდენ მნიშვნელოვანია საერთმანეთის მიმართ ვთქვათ სწორი შენიშვნების რა თქმა უნდა ამ შენიშვნის მიცემასაც უნდა ტაქტი ფორმა ეხლა ბავშვთა სამყარო რომ იყო ხო იქ გამოვიდა და ვიღაცა კაცი იჯდა სიგარეტს წებდა და გადააგდო და რომ მიუთითე მოდიშიო მითხრა და აიღო და ჩააგდო იქვე იყო ურნა იქვე იყო და ჩააგდო მე სტატიანად ვთქარ, მე ვთქარი სირცხვილია, შეხედე როგორ გვის ის ადამიანი, რა დღეშია და რატო უნდა ანაგვიანებ. ჩვენ ხომ და გავიაროთ აქ, მე ვთქარ. შემაშვილებმა ხომ და გაიაროს, მე ხომ და გავიარო. ყველა მასე რო დავყაროთ, ხო ვიქნებით ყველამდე ნაგავში. ბოდიშიო და აიღო. მაგრამ ზოგი გული მოდის, ზოგი უტაქტოდ ეუბნება კიდე ამასაც აქ მნიშვნელობა. ხო. პლასტიკის ფაზა. ზოგი ამბობს რომ ზას დავეძებ კაცო, მე ხوار ჩემეზე შეხარ ჩამოაგდო. სხვათაშორის პლასტიკის პარკები დიდ პრობლემას ქმნის ისეთ ქალაქში, როგორც არის ქუთაისი, ხო? ქარიანი ქალაქია და აი პლასტიკის აი სისუფთავის მიმართულებითაც ამხრივ არაერთხელ გვინახავს. დადებითიც ბევრი აქვს პლასტიკის პარკებს, ერთი ის რომ ფსუბუქია, არ სველდება. ეხლა ყველი რო ქაღალდის პარკში ჩადო, გაჟონავს, ხო? მაგრამ მსუბუქი, მაგრამ მეორე ვარყოფითი ის აქვს, რომ მსუბუქი რო არის, ქარს გადააქვს და თქვენ გინახავთ ბუჩქებზე, ხეებზე. განსაკუთრებით რიონის სანაპირო არის სამხრივ ძალიან რთულად მისადგომი და გასაწმენდია და აქედან გამომდინარე ცუდად გამოიყურება. კი, მაგრამ უყურეთ რა შეასაქმე ახლა. სისუფთავის დაცვა უფრო ადვილია, ვიდრე დასუფთავება. დე. აი ოჯახშიც ასეა. ყველამ რომ რაც კი გამოიყენა ნივთი, თვითონ რომ თავის ადგილზე დადოს და დაასუფთავოს, წესრიგი იქნება ოჯახში სულ. და ყველამ რომ მიყრის, მოყრის, მე არის ზოგი, აი უბორკა მაქვს, ახლა იტყვიან და ვალაგებ, რა არის ამდენი დაულაგებელი კაც. იმიტომ რომ მთელი თვე არ დაულაგებიათ ოჯახის წევრებს. ვის რად მიყარა, მოყარეს და დაგრობდა ამდენი, ხო? ამიტომ სისუფთავის დაცვა უფრო ადვილი. აი უბრალოდ ავიღოთ ახლა ჩვენ ხო ამის ისიც არა გვაქვს კულტურაც ვისადილებთ და მამაკაცებმა ტელევიზორს უნდა ჩავიდნენ ან გაზეთს უნდა ან გარეთ გავიდნენ და რაღაცა და საზღალი ხალი მე ყველა
Ai narcinebtan dakavshirebit, igive plastikis parkebze rom visaobrot, khshirat viqedebdit, kho da esakhlisebit, sodasats moitadvas da sheidoba is gamoiqeno narcinebistvis. Specialuri parkebi igive narcinebistvisats ai ase biodegradirebuli aris autsirebeli rom gamovites, kho albat am imatulebit. Tu ertianat veramova es khmarebidan, amaze rom gasebas. Ase veramova, imto is biodegradirebadi, upro zviri ujedeba, zviri ujedeba. Radgan ისეთ პროდუქტებზე არ რომელიც შეიძლება გადამუშავებით კიდე რაღაცისთვის იქნეს გამოყენებული. ხო, აი თქვა ციმინდის ნარჩენები, კარტოფილის ნარჩენები. Შეიძლება ამით რომელიმე ცხოველი გაზარდონ, ხო, ან რაღაც არა, მაგრამ იქ რა როგორ არის ცი თუ ხდება დიფერენცირებული შეგროვება, რაზეც უკვე გადავდივართ თანდათან საქართველოსშიც, მაშინ ისინი ამ პარკში არ ყრიან. Magram tu ert urnaši uprit, qvelapers. Da mere gamogvagzda uprit, mere uke xteba misi poligonze dakharisxeba. Amas kide puli jdeba, vins akharisxebs, imas sakmaut tsanchirdeba. Tanxa tu ar gadaukhade. Da izit kharjebtana, is ar dakavshirebuli. Madloba, batono emzar chven reklamaze gavdivart da qav dagibrundebit dakolodet. Ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ, უყურებთ პოლიტიკურ რუკას ნინო ნებიერიძესთან ერთად. გიორგი მჟავანაძე ყავს სტუმრად, აიპი სპეციალური სერვისების საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი. Რამოდენიმე დღიან მას ტიქიამ ქუთაისი და არა მხოლოდ ქუთაისი დააზიანა, აჭარასა და იმერეთში განსაკუთრებით იყო რთული მდგომარეობა და იყო გარკვეული სამსახურები, რომელთა აქტიური ჩართულობის გარეშე შეუძლებელი იქნებოდა ჩვენი ყოველდღიურობა, გადაადგილება და არსებობაც. Მაგრამ რას ბრძოლა მოუწია ამ ადამიანებს და რატომ ემზადებიან კიდევ მომდევნო 4 დღისთვის, აი ქარების ისე მომძლავრებისთვის, ამაზეც ვისაუბრები დღეს გიორგის, მოგესალმები გიორგი. მოგესალმები. რთული გადასატანი დღეები იყო, ვიცი, მაგრამ მიუხედავად ამისა, თქვენი სამსახური ძალიან აქტიურად იყო ჩართული ამ პროცესში. Რა ფორმით და რა შეძელით? Მოგესალმები საღამოშვიდობის და მოგესალმები ქართველი მაყურებელს. ჩემს ქალაქს, ჩემს ქვეყანას ულოცავ დღევანდელ დღეს, დღევანდელ დღეს მადლი შეეწიოს ყველას. Რაც შეეხება კონკრეტულ შეკითხვას, მინდა გითხრათ, რომ ბოლო 10 დღის განმავლობაში, ანუ წინა 10 დღე და დღესაც სპეციალური სერვისები მუშაობის საგანგებო რეჟიმზეა, თითქმის 24/7-ზე, მინდა გითხრათ, ბოლო წინა 5 დღის განმავლობაში, როგორც მოსალოდნელი იყო, კოლხეთის დაბლობზე მძინვარებდა სადღაც 70 კმ/სთ-ამდე ძლიერი ქარი, რამაც ქალაქში შექმნა ცხადია და ბუნებრივია პრობლემები. Ამ ყველაფერს მიენიჭა სტიქიის კვალიფიკაცია, სპეციალური სერვისები, აი წუთიდან დღემდე ეხლა სალიკვიდაციო სამუშაოების პროცესებში არიან ჩართულები. Უწყვეტ რეჟიმში მუშაობენ და მუშაობდნენ. Მინდა მადლობა ჩვენის მხრიდან უთხრათ ყველა იმ სტრუქტურულ სახელმწიფო ერთეულს, რომელიც ჩვენთან ერთად, ეს არის სამაშველო სამსახური, სამედიცინო სამსახური, სასწრაფო დახმარებას გულისხმობს, საპატრულო სამსახური, სადაც ჩვენი და ამ ყველა უწყების კოორდინირებულმა მუშაობამ ერთობლივი სამუშაო პროცესი იყო აუცილებელი. Ერთობლივმა კოორდინირებულმა მუშაობამ მოგცა ის, რომ ოპერატიულად დროის უმაკლეს ვადებში კონკრეტულ ლოკაციებზე პრობლემებს ვაგვარებდით, მაგრამ აი სად იყო პრობლემები? იყო და რა მიმართულებით ხდებოდით პრობლემებს? აი ძირითადად ხდებოდით ჩვენ პრობლემებს ესე სპონტანურად აქცეული ხეების კუთხით. მოგიხსენებათ, რომ ნაძვის ფესვთა სისტემა იმდენად ძლიერი არ გახლავთ, ესეთი გარკვეული ესეთ სტიქიის დროს მას ერყევა, ასე რომ ვთქვათ, ფესვები, ძირი და ხდება მისი უნებიათ აქცევა, ანუ მოგლეჯვა, ესე რომ ვთქვათ. Მინდა გითხრათ, რომ ეს მცენარეები, ეს ხეები არეალურად ისეთ ადგილზე არის, ესე რომ ვთქვათ, ძირითადად შენობებთან ახლოს არის და მათი სიმაღლიდან გამომდინარე, ესე რომ ვთქვათ, მათი ასე რომ ვთქვათ, თავიანთი მონაცემებიდან გამომდინარე, საფრთხეს უქმნიდა გამვლელ ადამიანებსაც, კორპუსებსაც, საჰაერო კომუნიკაციები გადაიცი, ყველას, ყველას აბსოლუტურად და აქედან გამომდინარე პრაქტიკულად ზარს შეტყობინება, შეტყობინებაზე ვიღებდით. Იყო ისეთი კონკრეტული ლოკაციები, სადაც ვამჩნევდით უკვე, რომ
da, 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 anu, era ferma am coordonirebul mamușa, am văzut că Isrom chiar am găsit ceva ca un claudit. Ha aristechia are mici, așa rupt cu at, și asta de la bine mici, chiar da, tu ai mici am arătat că am văzut ceva de zilierit, a când am din arăt să dilo ditrom pro răcei de la boda, ca un claudit de bodit, magram. A că situația se zice, ara perchev da ubrot, artuleb da. Gomare obașro, druar conda moțlis, da ușuat, ro, cual stechi is, s-a liquidat ceva sa mușa obi, anerti anu, s-a atismare da goțro, carim zilver, zinuarem da da, ot hidris, carmalu vași practicula, cuen guicev da, ara marto, concretuli, șeno bebi, sa concretuli cucis, am da sa hlebis gadar, ce naramet, u profesorat ide upro meti rom ai stiki iz dros viqebdit gadaqotilebs da tan vakhortselebdit am samushaoebs imtor ekh mogexsanavat karshi ramdena dzlieria romel cheileba tsutebshi amovardes ziridan da gamoitsvios problemebi da khis moucra ese ro vtkat izulebit miigo es gadaqotileba ese damintshi minda gitkhat ro sazogadoebasats utkha akerti mishnovani detali aris iso zilita da tramveni mesat gat samot samos dati zilis na nazuzia sau bari didi este rotcuat motulobis nazvi da edari este scrieve romelit aribeleba imi tocmai pati gada belva pinda pinda preoși nișoas mat gahmobas este folo șeileva ganu horțel de smas gurt specialiste vi sau bruben ganu horțel de scola pormileva magram mati gada belva pinda preoși nișoalobit rogurt bitres specialiste mai ceva smat gahmobas anu mati tarmagali tarmagali cei care au amas la bus rătcomandă ce dar ebi rătcomandă ho ce dar ebi rătcomandă gada belil chevi artin din sabte sartar moadgins თავისი სიმაღლიდან გამომდინარე შესაბამისად განშტოებაც უფრო მოცულობით უფრო პატარა აქვს და არ შეიძლება მან არ გამოიწვიოს ის ზარალი და ის შედეგი და ის საფრთხე რაც შეიძლება მოხდეს დაუშვათ 30-25 ან თუნდაც 15-მეტრიანი სხველი ძალიან დიდი მასის მოცულობის ნაძვის აქცევის შემთხვევაში ნუ სამწუხაროდ ამ ჩვენ ქალაქში არა მაგრამ სხვერპლეთაც დასრულდა რამდენიმე ქალაქში სამწუხაროდ. Თქვენი აზრით, აი ახლა როდესაც ვთქვათ ისე ველოდებით სამწუხაროდ ქარებს, მე იმედი მაქვს, რომ ისეთი სიმძლავრის არ იქნება, როგორც იყო წინა დღეებში. მოსახლეობისათვის რჩევები შეგიძლიათ მიაწოდოთ? აი თუ თქვენ სამსახურთან თანამშრომლობა მათი რა შემთხვევაში რეფორმით როგორ მოგაცნინოთ? გახსნელი იყო ცხელი ხაზი, სადაც პირდაპირ კავშირში ვიყავი, პირდაპირ კავშირში იყო ყველა სტრუქტურული ერთეული, იქ 112-ზე შემოსული შეტყობინებები, ჩვენი სოციალური ქსელიც აქტიურად მუშაობს, იცის რომ პირადი შეტყობინებების საფუძველზე, ანუ ყველა სეგმენტზე სეგმენტში იყო გახსნილი ცხელი ხაზი, ანუ მოსახლეობასა და ჩვენ შორის ინსტიტუციონალურ ანუ ამ მაშველ გოლებთან დაკავშირება პრობლემას არ წარმოადგენდა, იმიტომ რომ არ იყო ერთი რომელიმე კონკრეტული, რა ვთქვათ, არ მისამართი ან ტელეფონი იყო ყველა ერთეული სტრუქტურულად, ესე იყო შეერთებულად მოწოდებული ინფორმაცია რაში გეხმარება. გეხმარება დროულად მოწოდებული ინფორმაცია, მაქსიმუმ ინფორმაციას მინიმუმამდე დაყავს მოსალოდრელი ცუდი შედეგი. დროულად მოწოდებული ინფორმაცია პირდაპირ კავშირშია ოპერატიულებს ოპერატიულობასთან და აი ამ კუთხით მაქსიმალურად ვცდილობთ და გამოგვდის კიდეც რომ ვიღოთ ჩვენთვის სასურველი შედეგი, ანუ დავაყენოთ ჩვენთვის სასურველი შედეგი. პირველი რაც არის, ის არის რომ ადამიანებისთვის ნახეთ სიცოცხლისთვის საფრთხეს არ წარმოადგენდეს სტიქია, ხო? პირველი ამოცანა ეს არის. რომლებიც არიან ჩართულები ამ სამუშაო პროცესში, მათი სიცოცხლეს ნამდვილად, ო მათი
profesorul i-a urcat pe scola periții, s-a mhalfma, Andrei Urigamos, el a vitu, ușa, a vitu, mati, concretul i-a spus, da, profesia e saris, din devad lua minda utram, da, mi-a nevs, ider, tram, trisat, am ciute, și tromul diodit, concretul Luca Cebzet, Gananda, i-a spus, alec, vidați, s-a mușat, mi-a venit din aros, mogi să ne mătram, veni, heroț, aicța, paralelul regim și mi-a din aros, da, mati, gata, ana, adgrize, da, murua, da, herhoa. Deci procesele care de cărcă garcoiul concretul a de gilebde, dar amis gătmen da mi-am dinare obisnuit că de am procesele stan aclaf sara marto chei bise acceva da ma teritorii din gata aic mi-am dinare obisnuit să haieru comunicație bise ardgenat, scom toro acceva ma da moglejil ma chei ma să haieru comunicație scuetas camu. Deu vre problema. Deu vre problema. Tanu cumis am problema asta. Cuela s-a făcut, cuela structurul e teul, municipalitatea e chartul, e ușor, am teritoria, am concretul, se văd cu ați stichi să licuidați-o, să mușeam și da, e hlac, am cutevșit, schimbim din areos, izleva, s-a șoaleva, s-a amindie, am cutismul semului. Amindirov, ca o abdul, ușa, voda, acei leba. Tu mă îndemnodrești și igiven ai dat probleme pe șeic, neba care se agantă. Salian de medima când am îndată visul lor, îmi simt zlauri să aric neva, ma gramă ca stichi asta, rai me da sit cu ebra țina sa ram da ați gari ghipal, ohlați armă udele, le ia. Ma gramă, cum zat hartise. Cum zat hartise. Cum zat hartise. Cum mobilize băga ucete. Cum a scălt ar să buhavele adamianul resurs. Anu mă gândesc să ne vadă, dacă alții profesorul în ieșire, gada haris că bulia tehnicul ridicu pe vii, mă gândesc să ne vadă ce e concretul s-a curățat cu sacmea nu va salva curțiele, pentru că beuri segmente a gaertia nevoli, dar am o vihoane, te se rog, gada va jupe, tu cu asați vilu divit, ai am cutrit clasificația gauchete, te mușahel, s-a rezervat mușahel, romel, s-a cerut, mi s-a întrebat și șeizele va da, cu cer de smagnau, didi medima cu sol, șeile va escola pe iar, dar cu cer de smagnau, ce n-am gămut, ce v-am zis, hot, nu, e tader tira ceile va. Din atorot, da, visurot, isarisro, escola pe reșe, dar revit, eu parc lepsi, os da, și dar revit, un chimneul, rogorți, cventvis, se cvenim o calacă, e visat, da, calacă, spisat, în rat, că m-au dat, am cotrit. Mi-am gândit să ai tu geam și mai întâi să șezi zlo, calacma. N-am durat, am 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 durat, armin da apeli de băgau, că tot măcar am calaki, riseulat, gaum, clauda, am stechias. Da, gitcrat, sluli pasochi cu geblobit, iradi pasochi cu geblobit, spargele și ți-a zogadat, ro, arcat un chimneulot, ședare, bit, culis, hombro, ucen, sluli, nu condaro, sa ai tot armoc, dar e voi să-ți mohtar, at cum am dat măgram. Ai rasat cu ea operativul, ai rasat cu ea strapiria gireva, ai rasat cu ea profesorul, magalic, ai rasat profesorul, un arceu, ai rasat cu ea, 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 telma administrațiul, ma golma, tweet martul obis, dar cum ele s-a hemțit pe institut, ma vin spirda pe tu irivat, mi bumulie cu aia, stechia asta, profesorul cu trit, s-a valdebulut tu, ise, n-am duelat, am ertobliv ma mușaobam, și de gimocța Isrom, problema ar da ce au urat rebot, ar certi segmente, ar concretului locație, ar concretului ogeache, ar concretului. Am din adrulat tebot, dacă am uza hebaze, reagire, practicul, practicul, ce ne ha mușa, obis, es schema avici, te se rog, cu atât, ghitrat, dați cu gamzul, ar da, stechia, dați cu ai. Tliara telecala, care s-a numit Parglepsi, ca ușu de greț de voli monitoring ghici guperi. Imisar, arda velodet marto, șet obine web, arda velodet marto, concretul șemosul, șemosul, probleme. Operi de la te voda, ce veni spune, dar concretul în locație se cam ogrește, nu ce tare are. Ubnebi, cu tare și este nobilia, s-a dat care s-a mouar de șem, tu aș cu pro. Dar concretul în locație, când în țoane s-a pare scutrit, s-a dat schebi, ședare, bize, dvet, naclevat, zogi, hmobis, proces și azogi, scada belu organul horțel, da, gulis, hmobis, ai mize de vrea, ce am întâlnit eu. Ai mize de vrea, gulis, hmobis, arut ardeba și s-a vomisat. Da, în locație, bze, în asta rație, hlai, s-a șevat, obdit, am grigat și roi concretul la adgilze, e cu probleme, vici, nu că vii scăldit, mi se ahmo, hlas, am de la tăi ce s-a zlevelit, e în momentul și oamenii, dar gândi că am durat, ar cea mai muhlea, am durat, ar da guisvenia,
ჯგუფებმა ორი მუშაობის ორ სმენაზე ესე რომ ვთქვა, გადავიდა ჯგუფები, იმიტომ რომ ხა დილიდან დილამდე ერთ ჯგუფს ტექნიკური გადაიარაღებაც სჭირდება, რა თქმა უნდა, იქ სპეციალური საჭიროა ხელსაწყოები, რომ დაზუნდა გაუმკლავდე ამ ყველაფერს და შევძელეთ რამდენად, შევძელეთ ამ გამოწვევას, გვეპასუხა და ისეულად თან. დიდი მადლობა გიორგი, მე მინდა წარმატება გისურვოთ, მადლობა გადაუხადო ყველა იმ თანამშრომელს, რომელმაც შეძლო და ვერული საქმეები განახორციელეს ნამდვილად საკუთარი სიცოცხლის და საკუთარი ჯანმრთელობის და საკუთარი სიცოცხლის პასად. ეს ის ადამიანებია, ნინო, ვისარგებლებთ თქვენი ერთერით, რომლის პირადი პასუხისმგებლობას, პროფესიული სიყვარულიც და ასე ვთქვათ, მაღალი საქმიანობის კულტურა იძლევა იმის გარანტიას, რომ ჩვენ შვიდად შევხვდეთ და შევეგებოთ, სტიქია იქნება ეს დაგუფაროს ღმერთმა, ნამდვილად, მაგრამ ესეც ხდება, ხო? ცხოვრებასთან ერთად მობილიზებული ადამიანები, რომლებიც 24 საათის განმავლობაში თუ ეს ქალაქს დაჭირდა, მზად არიან ამისთვის. ძალიან დიდი მადლობა ყველა სტრუქტურულ ერთეულს, რაც ჩამოთვალეთ, რომელმაც აი ამ პროცესებში ჩვენთან ერთად მიიღო მონაწილეობა და შედეგი სახეზეა ნამდვილად. Ну, чуди, რა თქმა უნდა, დაგვაზარალა ძალიან, მაგრამ ყველაფერი სხვა პრეს გარეშე და სულ და რაც მთავარია. ეს არის მთავარი და მე ვიცი, რომ თვითმართველობა. Да, მე თვითმართველობას დაწყებული აქვს, როგორც ვიცი, ოპერატიულად დაწყებული აქვს, სადაც ზარალი მეტყა, ხო? აი ახლა სალამ კიდევ სკარები წამოეწევა ამ სიტუაციას, რომ მოახდინოს მისი რეაბილიტაცია, თუ ამის საჭიროება არის და ნუ ყოველ შემთხვევაში ვცდილობთ მაქსიმალურად, რომ პრობლემა გადავჭრათ და მობილიზებულად შევხვდეთ ნებისმიერ გამოწვევას. დიდი მადლობა გიორგი, გიორგი მჟავანაძე, IP სპეციალური სერვისების საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი იყო ჩვენი სტუმარი სტუდიაში დღეს. მე ამით გემშვიდობებით, შევხვდებით ერთმანეთს მომდევნო ხუთშაბათს. შვიდობიან ღამის გისურვებთ, ნახვამდის.